მე ამერიკიდან ჩამოსული ვიყავი საზაფხულო არდადაგებზე და დამიკავშირდა ბატონი გიორგი და მითხრა რომ აი ესეთი მოკლემეტრაჟიანი ფილმი იღება გერმანიისთვის და ევროპული ბაზრისთვის არის ეგეთი ქალბატონი რეგინა ზიგლერი რომელიც იღებს პატარ-პატარა ასეთ ეროტიულს პატარა მოკლემეტრაჟიან ფილმებს ეროტიული კიდევ ნიშნავს შეიძლება საერთოდ არ იყოს იქ ეროტიკა და მარტო თვალებით თამაშობდნენ მსახიობები და ეროტიული ცოტა დავიძებ მაგრამ არაფერი ისეთი არ იქნებაო ნუ კარგი მეოთხარი შევხვდით გადამიღეს ვიდეო მაშინ ძალიან ავარჯიშები და კაიტანზე ვიდექი კუპალნიკში ეგრეთ წოდებულ საცურაო კოსტიუმში მოეწონათ და დავიწყეთ მოკლედ გადაღებები დავთანხმდი, იმიტომ რომ ვიცოდი რომ ეს ფილმი, ზუსტად ვიცოდი რომ ეს ფილმი უნდა გასულიყო მხოლოდ ევროპის ბაზარზე და ის რომ ეს ფილმი თბილისში და საქართველოში გავიდოდა, ეს ჩემთვის არავის უთქვამს. როგორი იყო ურთიერთობა ეს გადაღებები? ძალიან კომფორტული, საოცრად კომფორტული, თბილი, ყველაფერზე მოყვებოდა, აი როგორც შენ იტყვი, შე როგორც გინდა, ყველაზე კარგი გადაღების იქით იყო ჩვენი მერე დაждდომა გადაღების მერე და აი ბუხართან გვიყვებოდა თავის ცხოვრების ისტორიებს, თავის საოცარ რაღაცებს ყვებოდა ძველი თაობის სახიობებზე, რეჟისორებზე, იმაზე ახლა მას აქვს ორი გენიალური ფილმი შექმნილი, სულ არაფერი შეექვნა გიორგი შენგელას ალავერდობა და ალავერდობა გიორგისია. აა ის გიორგობისთვია ბოდიში. ალავერდობა და ფიროსმანი მორჩა შეიძლება საერთოდ არ გადაიყო. და ჩვენ სულ რაღაცებს გვიყოდა, ისე გვაინტერესებდა და ის გვიზიარებდა თავის ამბებს, ამოვნებით და მოსწონდა ისო ჩვენც გვაინტერესებდა ეს ყველაფერი და მას გადაღებებს ახლა თავისი სტუდენტებიც, რომლებიც უზომოდ შეყვარებულები იყვნენ თავიანთ პედაგოგზე, ბატონ გიორგიზე და ეხმარებოდნენ ყველანაირად, იქ ოპერატორის ასისტენტი, რეჟისორის ასისტენტი. რა ვიცი, მე ყოველ შემთხვევაში დაუვიწყარი 21 თუ 22 დღე გავატარე გურჯაანში მასთან ერთად და ესეთი ის დარჩა. არ დამავიწყდება, ერთი სცენარია რომ მივდივარ იმასთან ყურძენთან რომ მივდივარ და ეხა მიხვალ ყურძენთან მოტრიალდები და ესე გააკეთე მიჩვენეს და მეუთხარი არა ბატონო გიორგი ესე არ შეიძლება ნუ შემოტრიალდები და რაღაცას ვიზავ თქო და ყველაზე მაგარი ის არის რომ მაშინ ყურძენი არ იყო ვენახში და კომეორნეობის ბაზარზე ნაყიდი იყო და მავთულებით მიმაგრებული სხვათა შორის ესეც ბატონმა გიორგი მოიფიქრა რომ ასე მაინც გვექნება ყურძენიო